2025 წელი ჩინურ კალენდარში ქველის წელია. ქველის სიბრძნის, ტრანსფორმაციისა და ღრმა ცვლილებების სიმბოლოა. ეს წელი განახლებას და ცვლილებებს მოიტანს, მაგრამ მნიშვნელოვანია მას სწორად შევხვდეთ, რათა მოვიზროთ იყვალი და ჰარმონია. 2025 წელს დასრულდება დიდი მუტაცია, რომელიც 2020 წელს დაიწყო. ეს პერიოდი დაკავშირებულია ზოდიაქოს ნიშნებში პლანეტების ხანგრძლივ ციკლებთან. ნეპტუნი ვერთში გადადის, ურანი კი ტბებში. პლუტონი, ნეპტუნი და ურანი ქმნიან ყველაზე პოზიტიურ ასპექტს, რომელიც ქმნის ხელსაყრელ ატმოსფეროს ახალი წამოწყებისა და ცვლილებებისთვის. იმისათვის, რომ წარმატებით გაიაროთ ეს პერიოდი, მნიშვნელოვანია იცოდეთ, რას უნდა ელოდოთ და რა გააკეთოთ. სამყარო გზას გაუხსნეს ზოდიაქოს ნიშნებს ახალი აღმოჩენებისა და შესაძლებლობისაკენ. პირველ რიგში ყურადღება უნდა გაამახვილოს თქვენს მიზნებსა და მისწრაფებებზე. ასევე გააძლიეროთ თქვენი სულიერი და ემოციური სტაბილურობა. უნდა დარჩეთ მოქნილი და გახსნილი ახალი შესაძლებლობებისა და პრობლემებისადმი. აუცილებელია გააძლიეროთ თქვენი სოციალური კავშირები და ურთიერთობები საყვარელ ადამიანებთან, რადგან ცვლილებების დროს სწორედ ეს ითამაშებს მთავარ როლს ფსიქოლოგიური სტაბილურობის შენარჩუნებაში.